ვანის სასწრაფო დახმარების ცენტრიდან გათავისუფლებული ექთანი ყოფილ სამსახურს სასამართლოში უჩივის ნაირა ხავთასის განცხადებით მისი სამსახურიდან გაშვება კანონდარღვევით მოხდა. რამდენიმე კვირის წინ სახელმწიფო რეგულირების სააგენტომ ვანის სასწრაფო დახმარების ცენტრი სალიცენზიო პირობების შემოწმებისას აღმოჩენილი დარღვევების გამო 1000 ლარი დააჯარიმარის გამოც მორიგე ექთანი გაათავისუფლეს. ნაირა ხავთასის სამსახურის დაკარგვას მის პოლიტიკურ აქტიურობას უკავშირებს. ის და მისი ოჯახი ქართული ოცნების მხარდამჭერები არიან. საპირისპიროს აცხადებს ვანის სასწრაფო დახმარების ცენტრის დირექტორი მაკა ზარნაძე და ნაირა ხავთასის მოთხოვნას უსაფუძვლოს უწოდებს. ვიყავი მორიგე და მუშაობდი სამსახურში, მოვიდა ჩემი მთავარი ექიმი ქავატონი მაკა ზარნაძე და მითხრა, ქავატონო ნაირა, განთავისუფლებული ხარ სამსახურიდან. იანა თავისუფლეს უკანონოდ და ეს ყველაფერი არის პოლიტიკური. ესე იგი არა ადეკვატურად თვითონ კომისიამ ჩათვალა ქავატონი ნაირას პასუხი. შეადგინეს ოქმი, ეს ოქმი გადაეცა რაიონურ სასამართლოს და სასამართლო გადაწყვეტილებით დაწესებულება დაჯარიმდა. ეს არის კერძო სტრუქტურა. არც ნაირას, არც ვინც არ უნდა ყოფილიყო იმ დღეს, ვისი პასუხიც ამომწურავი არ უნდა ყოფილიყო, ნებისმიერი ადამიანი განთავისუფლდებოდა.